პირველ რიგში მე გულწრფელად მინდა მიულოცო აზერბაიჯანელ ხალხს დამოუკიდებლობის დღესასწაული და წარმატებები მინდა უსურვო აზერბაიჯანის სახელმწიფოს, ჩვენს მეგობარ სტრატეგიულ სახელმწიფოს. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს კასპიის ენერგეტიკული ფორუმის ხელმძღვანელობა და აზერბაიჯანელი ბიზნესმენები, რომელთაც ადგილზე მარნეულის მუნიციპალიტეტში ვაცნობთ საწარმოებს, პოტენციალს, ზოგადად იმ სახელმწიფო პროგრამებს, რომელიც ძალიან პოპულარულია საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ბიზნესის განვითარებაში და ეკონომიკის წინსვლაში, ვაცნობთ საინვესტიციო გარემოს და გვაქვს იმედი, რომ ჩვენი შეხვედრები იქნება უფრო მეტად ნაყოფიერი.